კასპის რაიონი, ხოვლე. მზა და მაღალრენტაბელური ბიზნესი სოფლის მეურნეობის სფეროში. იყიდება რეგისტრირებული 8 ჰექტარზე მეტი ფართობის მქონე სასოფლო-სამეურნეო ნაკვეთი. ტერიტორიაზე გაშენებულია 7 წლის ტყემნის ბაღი, რომელიც 4400 ძირმს მოიარე ხეს აერთიანებს. ბაღი ამჟამად პიკურ ფაზაშია და წლიურად 220 ტონა მაღალი ხარისხის პროდუქციას იძლევა. მიწის ნაკვეთი სრულად შემოღობილია და უზრუნველყოფილია საჭირო კომუნიკაციებით. სტრატეგიული მდებარეობა ცენტრალურ ავტობანთან ახლოს უზრუნველყოფს იდეალურ ლოჯისტიკას, როგორც ადგილობრივი ბაზრისთვის, ისე ექსპორტისთვის. კვადრატული მეტრის ღირებულება სულ რაღაც 9 ლარია. დეტალებისთვის დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერზე.